თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე სასტუმრო ჰილტონის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაწყებულია. ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი ტევესთან აცხადებს, რომ პროექტის ინვესტორთან, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან მოლაპარაკებები ბოლო ეტაპზეა და შესაბამისი ხელშეკრულება უახლოეს მომავალში გაფორმდება. ბიზნესმენის ინფორმაციით, პროექტის მთლიანი ინვესტიცია $60 მილიონს შეადგენს, ხოლო EBRD მშენებლობისათვის 18 მილიონს გამოყოფს. მისი თქმით, სასტუმრო 160 ოთახიანი იქნება და მასში საცხოვრებელი კომპლექსიც გაერთიანდება. პაპაშვილის მფლობელობაში არსებულ დეველოპერულ კომპანია Redix-ში კი აცხადებენ, რომ სასტუმრო პროექტირების სტადიაშია და ამასთან დაკავშირებით დამატებითი დეტალები უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი.